Ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. Სენაკის საკრებულოს ყოფილი თავმჯდომარე თავისუფალ დემოკრატებს უერთდება. Прокурори Каха Мамулашвилис гираути гатависуфлабис мотиви миси пировнева да царсули цхаврова гахта. Радио Этинати саинформацио самсахури ганагрдзобс пирдапир этерши мушаобас метия шонява. Национальный модробис цэврэби зугдидис центрши хэбис мочрас вандализма дафасабан сакраболос цэврма ани цитридза месакитхи сакраболос дгэвандос кномозе дааqena да თავრობას აღნიშნულ ფაქტზე განმარტება მოსთხოვა. მისი თქმით, ეს ხეები ასლოვანია, მისმა მოჭრამ კი საზოგადოებაში უარყოფითი რეაქცია გამოიწვია და სოციალურ ქსელში აქტიური განხილვა მოყვა. ხელისუფლების თქმით, ამ ჯიშის ხეები საფრთხეს უქმნიან მოქალაქეებს და ცენტრალური ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზე მდებარე შენობა ნაგებობებს განსაკუთრებით უამინდობისას. ხეების მოჭრის განკარგულება მერიამ გასთა შპს ლეო 444-ის მომართვის საფუძველზე. აღნიშნული კომპანია ლეო 444 იღებს ვალდებულებას იგივე ადგილას სკვერი გააშენოს. ოპოზიციის წევრები კი ითხოვენ გადაჭრილ ხეებზე დამოუკიდებელი ექსპერტიზის ჩატარებას, ასევე სპეციალური კომისიის შექმნას და აღნიშნული საკითხის დროულ შესწავლას. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ცნობით, გალში სასწრაფო სამედიცინო სამსახურის ბრიგადის წევრები და პაციენტი დაიღუპა ავარიის შედეგად. ავარია დღეს თბილისის დროით 10:30-ზე გალის რაიონის ცენტრში მოხდა. გალის ცენტრალური რაიონული სამომწყობო სასწრაფო სამედიცინო სამსახურის მანქანას Mercedes-ის მარკის ავტომობილი შეეჯახა. ავარიის შედეგად გარდაიცვალა სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის ორი წევრი, ექიმი ლია ჩქოტუა და საშუალო მედპერსონალი თეა ჭედია, ასევე პაციენტი, რომელიც სამედიცინო სამსახურის თანამშრომლებს საავადმყოფოში გადაყავდათ. პაციენტის ოჯახის წევრი, რომელიც სასწრაფო დახმარების ავტომობილში იმყოფებოდა, ამჟამად გალის ცენტრალურ რაიონულ საავადმყოფოში იმყოფება. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის მძიმე, რაც შეეხება სასწრაფო დახმარების ბრიგადის მძღოლს ნიკოლოს დროგანს. იგი მსუბუქი დაზიანებებით ამავე სამედიცინო დაწესებულებაში გადის მკურნალობას. ამ ინფორმაციას აფხაზური მედია აფცელებს. Сенакис сакрабулос ყოფილმა თავმჯდომარემ ხვიჩა ჯიშკარიანმა მართველი პარტიის რიგები დატოვა და თავისუფალ დემოკრატებს შეუერთდა. ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით პარტიის ცენტრალურ ოფისში სპეციალური განცხადება გაკეთდა, როგორც თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანი აცხადებს. ჯიშკარიანის თავისუფალი დემოკრატებთან შეერთება გააძლიერებს პარტიას სამეგრელოში და ის იქნება ძალა როგორც პარტიისთვის, ასევე მთელს რეგიონისტვის. ხვიჩა ჯიშკარიანი სენაკის საკრაბულოს თავმჯდომარეობიდან 31 აგვისტოს გადააყენეს. როგორც ამასთან დაკავშირებით ალასანიამ თქვა, ჯიშკარიანის გადაყენება ხელისუფლების ზეწოლის შედეგად მოხდა. თავისუფალი დემოკრატების სენაკის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარემ კი პარტიის რიგები დატოვა ბადრი კალანდარიშვილმა, მიზეზად ალასანიას პარტიისა და ნაციონალური მოძრაობის მიერ საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელის ერთობლივად შეტანის ფაქტი და ის გარემოება დაასახელა, რომ ხვიჩა ჯიშკარიანის პარტიის რიგებში გაწევრიანების შესახებ მხოლოდ მედიიდან შეიტყო და მისი პერსონა უკვე ყოფილი თავმჯდომარისთვის მიუღებელია. კალანდარიშვილის თქმით, ის იმ პოლიტიკურ ძალას უერთდება, რომელმაც სააკაშვილის 9 წლიანი მართველობა დაასრულა. სენაკის საკრებულოში თავისუფალი დემოკრატებიდან სულ ორი წევრი იყო წარმოდგენილი, თუმცა პარტიის რიგები დატოვა ზური აფაქიძემაც. შესაბამისად, საკრებულოში ალასანიას პარტიას ამჟამად მხოლოდ ერთი წევრი, ხვიჩა ჯიშკარიანი წარმოადგენს. Цутяри думили დაიწყო დღეს თავრობის ხდომა. მინისტრებმა პატივი მიაგეს ავღანეთში დაღუპული ქართველი სამხედრო მოსამსახურის ხსოვნას. პრემიერი თავდაცვის მინისტრ საორგანიზაციო საკითხის მოგვარებაზე ესაუბრა. დაჭოლ ჯარისკაც სამკურნალოდ გერმანიაში გადაიყვანენ. თავდაცვის სამინისტრომ ავღანეთში ბაგრამის საავიაციო ბაზის კადრებიც გაავრცელა. შეგახსენეთ, რომ ავღანეთში მძიმე მხარდაჭერის მისიის დასრულების დროს ქართული სამხედრო მოსამსახურე დაიღუპა, ერთი კი სამწუხაროდ დაიღუპა. ზუგდიდსა და მესტიაში იაპონიის საელჩო იაპონიის ფონდის მხარდაჭერით იაპონური ანიმეს ფესტივალს ატარებს. ზუგდიდში ფესტივალი 25 სექტემბერს 3:00-ზე ჯიჯი გიმნაზიაში გაიხსნება, სადაც წარმოდგენილი იქნება ცნობილი იაპონელი რეჟისორის მაკოტო შინკაის ანიმე სიტყვების ბაღი. 16:00-ზე კი ნაჩვენები იქნება ასევე ცნობილი იაპონელი რეჟისორის იასუჰირო იოშუარას ანიმე ივის დრო. იგივე ანიმაციური ფილმები 26 სექტემბერს უკვე მესტიაში გამართება. პროექტის მხარდამჭერია სამგლოს ზემოსვათის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაცია, მესტიის გამგეობა და ჯიჯი გიმნაზია. ახალი ამბები რადიო თეატრის პირდაპირ ეთერში მე თია შონიამ გადაცანით დროებით.